დღეს საღამოს 19 საათზე კონსერვატორიის მცირე დარბაზში გაიმართება პიანისტ ცოტნე სიდამონიძისა და ჩელისტ ელისო ბაბუაძის კამერული მუსიკის საღამო. მუსიკოსებს ჩვენი გადამღები ჯგუფი სტუმრობდა. ვნახოთ სიუჟეტი. მე თავიდან ელისოს შევხვდი ფინეთში, სადაც ერთობლივ ვასწავლობდი ციბილიუსის აკადემიაში, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო აკადემია სკანდინავიაში. იქიდან დაიბადა, ასე ვთქვათ, ესეთი იდეა, რომ დაგვიკრა ერთობლივად. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო რეპერტუარი გვაქვს. საინტერესო იმიტომ, რომ ორი ეპოქა გვექნება, ორივე ძალიან საინტერესო ეპოქა. ერთი არის რომანტიზმი და მეორე არის იმპრესიონიზმი, რაც, ასე ვთქვათ, განსხვავებულობის შეგრძნება იქნება. Смендиствис კონცერტის გაკეთება, იმიტომ რომ ფინეთში, როგორც ცოტნემ თქვა, ფინეთში რომ გავიცანით ერთმანეთი, რაღაცნაირად კარგად შევეწყვეთ ანსამბლურად. და პირველ სემესტრში ვუკრავდით ტრიოს და გადავწყვეთ, რომ გავგრძელებინა მეორე სემესტრში დუეტი და დავუკარით ერთ-ერთი ნაწარმოები, ზუსტად გრიგის ჩელოს სონატა, რასაც ვუკრავთ კონცერტზე. და იმდენად დეტალურად ვიმუშავეთ პროფესორთან, რომ ძალიან გვინდოდა, რომ ეს აღმოჩენები საჯაროდ გამოგვეტანა და გაგვიზიარებინა ყოველთვის. კონცერტს გავხსნით საკმაოდ საინტერესო ნაწარმოებით, დებიუსის ჩელოსონატვის, ასევე ფორტეპიანოსთვის. შუაში გვექნება, ასე ვთქვათ, მე ასე დავარქმევდი, ლირიკული გადახვევა გვექნება, სადაც შევთავაზებთ შუმანის ადაშიო და ალეგრო, საკმაოდ სასიამოვნო მუსიკა არის. და კონცერტის ბოლოს შევასრულებთ გრიგის სავიოლინო სონატას, ასევე ფორტეპიანოსთვის, ასე ვთქვათ, საზეიმო დახურვა გვექნება. წარმოები არის ძალიან, აი როგორ თქვა, ჩემთვის მე ზოგადად ძალიან მიყვარს სიუჟეტური ნაწარმოების შესრულება, ასევე ცოტნესაც, როგორც შევატყო, იმიტომ რომ კარგად შევეწყოთ ერთმანეთს ამ საკითხში. და სამივე ნაწარმოებს იმას ვიტყვი, განსაკუთრებით ორ ჩელოს სონატას ისაერთიანებს, რომ ორივეში ხალხური თემებია. ანუ კომპოზიტორი, ერთის კომპოზიტორია ნორვეგიელი და გამოყენებული აქვს ნორვეგიული ხალხური ფოლკი, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით მესამე ნაწილში. აქ ფორტე გვიწერია. აი ეს ორი ტაქტი მოდი სადაც აბა ფორტე შევინარჩუნოთ და რომ მოხსნი ხემს და რომ გადავალთ, ხო? ადა კიდე ეგროვე პიანო გააკეთე. მოდი სადაც წინდა და პიანოზე გადავალთ. იქ ხო არ ასეთი. კაი, მოიცა. სადოთ. ჩემი თითოეული ოჯახის წევრები არიან მუსიკოსები, დედა ფლეიტისტი, ჩემი ძმა ვიოლონჩელისტი, მამა ჩემი კონტრაბასი ზეუკრავს და ბებია ჩემი იყო პირველი ქართველი დირიჟორი საქართველოში. და სწორედ აქედან გაჩნდა იდეა, რომ ეს რომელიმე ინსტრუმენტზე დამეწყო დაკვრა. 4 წლის ასაკიდან თავიდან შევედი ვიოლინოზე და 2 წლის მერე გადავწყვიტე, ჩემი იდეა იყო, რომ ფორტეპიანოსთან მქონოდა შეხება და აი სწორედ აი აქედან დაიწყო აღმასრულება ჩემი კარიერის. თავიდან, რა თქმა უნდა, შევედი ნიჭიერთა აზრში, რამაც ძალიან დიდი გამოცდილება ამოუცეს იქაურმა პედაგოგებმა. ჩემი პირველი პედაგოგი იყო ქალბატონი ნინა მამრაძე, ხოლო შემდგომ ჩემი მეორე პედაგოგი იყო ქალბატონი ნატო მაღალაშვილი. და სანამ წავიდოდი ფინეთში ერასმუსის პროგრამით, ვიყავი არაჩვეულებრივ პროფესორთან, ქალბატონ ნინო ქათამაძის კლასში. ამჟამად ფინეთში გავრცელებ პროფესორ ილმო რანკასთან.
პირველად ვუკრა დაბეჭდა დაკვრა ფორტეპიანოზე, ვიყავ პიანისტი 12 წლამდე დაახლოებით და სწავლობდი ვარკეთილში მესა მუსიკალურში. და 12 წელს რო ვიყავი, 12-13 დაახლოებით გადავედი ჩელოზე. აწლეთში ბოლო წელი ისე დაემთხოვა ჩელოზე და ფორტეპიანოზე ერთი დატვირთვით მქონდა ასე ვთქვათ მასალა და ძალიან მომინდა ასე ვთქვათ ჩელოზე გაგრძელება და გადავედი ოფიციალურად 13-14 წლის ასაკში. პირველ სწავლობდი ირაკლი სულთანიშვილთან და შემდეგ ძალიან დიდი პერიოდის მანძილზე ნუკრი ბაგრატიონ დავითაშვილთან გამაგრძელე სწავლა ისევ ნიჭერთა აწლეთში. Და შემდგომ ჩაუბარი კონსერვატორიაში ბაკალავრი დაამთავრე და ზუსტად მაგისტრატურის პირველ კურსზე წავედი ფინეთში გაცვლითი პროგრამით. ახან დებიუსით ხსნით კონცერტს, ხორჯობდა რომ დებიუსი დაგვეკრა ჯერ. კი, ჯობია, პირველი ნაწილი დავწერე. პირველი ნაწილი. და თუ რამეა და რაღაცა გავჩერდეთ. კი, რა თქმა უნდა. ფიქრობ რომ ყველაზე მნიშვნელოვანია როდესაც მუსიკოსი გამოდის სცენაზე რომ მსმენელთან დაამყაროს ძალიან დიდი კონტაქტი და რაც იგი არის თვითონ ნაწარმოებში ის საკმაოდ კარგად გამოიტანოს და ასე ვთქვათ აღწეროს აუღწეროს ასე ვთქვათ მსმენელს და დებიუტად ვარ განწყობილი იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეხლა დავიწყე, მე ესე მგონია, სასცენო მუსიკის და შესრულების შეყვარება, იმიტომ რომ ადრე პროფესიულად ძალიან ისეთი სტრესული მომენტები მქონდა, როგორც მოიხსენებათ, ეს ყველა პროფესიაში არის და ამაზე ძალიან ბევრი ვმუშავე ამ ორი წლის მანძილზე, რაც ფინეთში ვიყავი და იმდენად გრძნობ თავს გახსნილად, რომ ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს, რომ ძალიან კარგად შეგვიძლია ყველაფერი, იმიტომ რომ ნამდვილად ჯერა ცოტნე სისტემ, ჯერა ჩემი თავის ცოტნე. უკეთესი იყო და დაშესწი იმ პიანოებში და შეგვიძლია ცოტა მოვეშოთ და არ იყოს თქვა ის რაღაცა ოდნო პატარა. აი ხო, ძალიან თავისუფლად რა. მე ანუ მე ესე მგონი. ხო, მართალია. ხო, თავისუფლად, იმიტომ რომ დებიუსი არის, მაგრამ ხო, სხვა პერიოდი არის რა, უბრალოდ უფრო თავისუფლად რა. დედათ გვიხარია მე და ცოტნესაც ერთმანეთთან ერთად დაკვრა, ერთმანეთს რომ უყურებთ ხოლმე განსაკუთრებით, ანუ ეს ანსამბლური რომ ძალიან, ანუ 100% დარწმუნებული ვარ, რომ დედაც ხალხი ციგრძნობს ამას, უფრო ჩართული იქნება, ასე თქვა. თან მუსიკაც იმდანაც ლამაზია, მხიარული და მრავალფეროვანი, სიუჟეტური. და მაგიტომ გონია, რომ ძალიან ისიამოვნებს საზოგადოება.